ხან მოკრე რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩვენს მაყურებელს უნდა წარუდგინოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა. დღეს პარასკევია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ეთერში დგება რუბრიკა ევროპის დროით დრო და საუბრობთ იმ მნიშვნელოვან მოვლენებზე, რაც უკავშირდება საქართველოს ევროპაში ინტეგრაციას, პოლიტიკურ, ეკონომიკურ და სხვადასხვა მნიშვნელოვან ჭრილში. დღეს ვისაუბრებთ კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, ეს გახლავთ ადამიანის უფლებათა დაცვის სტრატეგია, რომელიც სულ ცოტახნ ის წინ მიიღო საქართველოს პარლამენტმა, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანს დაბადებისთანავე აქვს თავისი უფლებები, ძალიან ხშირად ხდებოდა და ხდება მათი ხელყოფა და 2014 წელს მიღებული ეს სტრატეგია ძალიან დიდწილად განსაზღვრავს ადამიანთა უფლებების დაცვას უკვე მომავალში. მეოცე საუკუნემ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარდამტეხი მნიშვნელობა შეიტანა ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში და უკვე ყოველდღიურად მიმდინარეობს იმაზე მსჯელობა და ფიქრი, თუ როგორ განვითარდეს სტრატეგია იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანთა უფლებები იყოს მაქსიმალურად დაცული. ამ თემასთან დაკავშირებით ჯერ ვნახოთ სიუჟეტი, შემდეგ კი უკვე დაგიბრუნდებით სტუმართან ერთად და ვისაუბრებთ ამ თემაზე უფრო ვრცლად. სტანდარტები და სამართლებრივი 2014 წლის მაისში პარლამენტმა ადამიანის უფლებათა დაცვის სტრატეგია დაამტკიცა. სტრატეგიაში არაერთი კონკრეტული უფლებაა ჩამოთვლილი და ამ უფლებების ყოველდღიურ ცხოვრებაში რეალიზებას ითვალისწინებს. სტრატეგიის მთავარი მიზანია, რომ საქართველოში თითოეულ ადამიანს კარგად ესმოდეს საკუთარი უფლებების არსი და მათი განხორციელება ყოველდღიურობაში შეძლოს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრები ადამიანის უფლებათა დაცვის სტრატეგიას უკვე პრაქტიკაში იყენებენ. კახა კოჟორიძის აზრით, იმისთვის, რომ სტრატეგიამ წარმატებით იმუშავოს, მნიშვნელოვანია სახელმწიფო ინსტიტუტების ჩართულობა და საზოგადოების ინფორმირება. ჩვენთვის, უფლებადამცველებისთვის, ეს არის პრაქტიკული დანიშნულების დოკუმენტი. მე უკვე არაერთხელ გამიყენები ეს დოკუმენტი საჯარო საუბრების დროს და მითხოვს, რომ აი ეს უფლება წერია აქ, ეს პრობლემა წერია აქ. თავარია, რომ რაც წერია, ის ყოველდღიურ ცხოვრებაში დაცული და განხორციელებული იქნეს. ხანშტული სტრატეგიის დამტკიცება იყო ერთ-ერთი მოთხოვნა ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში, ანუ ხელისუფლების მიმართ გარკვეული ვალდებულება, თუმცა ეს არ არის მხოლოდ რაღაც ფორმალობა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოხდა, იმიტომ რომ მომავალი 7 წლის განმავლობაში უკვე აქვს ხელისუფლებას გეგმა, თუ სად არის მნიშვნელოვანი პრობლემები ადამიანის უფლებათა დაცვის თვალსაზრისით და აქვს სტრატეგია, თუ როგორ უნდა იზრუნოს აი ამ პრობლემების მოგვარებაზე. ამ დოკუმენტის მიღება რამდენიმე ფაქტორმა განაპირობა. ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით საქართველოში გარკვეული პრობლემები ჯერ კიდევ არსებობს. მართალია, საკუთარი უფლებების შესახებ მოსახლეობის დიდ ნაწილს არც ისე დიდი ინფორმაცია აქვს, თუმცა ყველა თანხმდება, რომ ადამიანის უფლებები სოციალური, ეკონომიკური, განათლების, წამების და სხვა მიმართულებით გარკვეულ შემთხვევებში ირღვევა და დაცვას საჭიროებს. განათლების სფეროში რატომ, აი, კერძოდ რაში? არა, გვაქვს შესაბამისი თუნდაც ტექნიკური მხარე, რომ მივიღოთ კარგი განათლება. მე მგონი ყველა სფეროში. მე ვფიქრობ, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე, ჯერჯერობით უფლებების დარღვევის პრობლემა არ შემქმნია. სოციალურში, იმიტომ რომ მომიხსეს დახმარება. იურისდიქციაში, მაგალითად სამართლებრივ სფეროში. უფლებებისა და თავისუფლების დაცვის სფეროში მეოცე საუკუნემ ჩვენი ქვეყნისთვის გარდამტეხი როლი ითამაშა. დღეს საქართველო ადამიანების უფლებების თითქმის ყველა ძირითადი საერთაშორისო და რეგიონალური ხელშეკრულების ხელმომწერია. შესაბამისად, ადამიანის უფლებების დაცვის საყოველთაოდ აღიარებული საერთაშორისო პრინციპები და ნორმები საქართველოს სამართლებრივი და პოლიტიკური სივრცის განუყოფელ ნაწილს წარმოადგენს. მიუხედავად ამისა, ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით გარკვეულ პრობლემებს ჯერ კიდევ ვაწყდებით. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენთან რუბრიკა ევროპის დროა, რომელსაც ყოველ მეორე პარასკევს საქართველოს ევროპასთან ინტეგრაციის, საქართველოს პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტი კონრად ადენაუერის ფონდის მხარდაჭერით წარმოგიდგენთ. ჩვენ ვსაუბრობთ იმ მნიშვნელოვან მოვლენებზე, რომელიც უკავშირდება საქართველოს ევროპაში ინტეგრაციას და დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა ის დოკუმენტი, რომელიც რამდენიმე დღის წინ მიიღო საქართველოს პარლამენტმა და ის სტრატეგია, რომელიც ადამიანთა უფლებების დაცვას უკავშირდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ერთის მხრივ საქართველოს დემოკრატიულად განვითარების კუთხით,
საკითხით, მეორე მხრივ იმისთვის, რომ საქართველოს ევროპულ ოჯახში უკვე ღირსეული სახელით და იმიჯით წარსდგეს. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ადამიანის უფლებათა დაცვის და გენდერული თანასწორობის საკითხებში პრემიერ-მინისტრის მრჩეველი თამარ ჩუგოშვილი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. სტუდიაში მოგზანებისთვის. პირველ რიგში ვისაუბროთ დოკუმენტზე და უთხრათ ჩვენს მაყურებელს, რა სახის დოკუმენტაცია ის, რომელზეც ვაპირებთ დღეს საუბარს. მოგესალმებით. რაც შეეხება ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნულ სტრატეგიას, ეს არის პირველი დოკუმენტი, პირველად ხდება, როდესაც საქართველოს ხელისუფლება ამბობს სტრატეგიულად რა ხედვები, რა მიდგომა გააჩნია ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში. ეს არის პირველი ეროვნული სტრატეგია ადამიანის უფლებების დაცვაზე. პირველად მოხდა ასეთი მასშტაბური ხედვის ჩამოყალიბება და პრიორიტეტების ასეთ ხანგრძლივ პერიოდში განსაზღვრა. საქართველოს ქონია ესეთი თემატური გეგმები, მაგალითად წამების და არასათანადო მოპყრობის წინააღმდეგ ბრძოლის ორწლიანი ან სამწლიანი გეგმები, მაგრამ ასეთი კომპლექსური დოკუმენტი, რომელიც მთლიანად ასახავს ადამიანის უფლებების დაცვის სფეროს ყველა ასპექტს, ასეთი რამ არ ყოფილა. არის 7-წლიანი დოკუმენტი, გათვლილი არის 2014-2020 წლებზე და საკმაოდ ამბიციური გეგმები არის აქვს დასახული საქართველოს ხელისუფლებას აი ამ უახლოესი 7 წლის განმავლობაში. მნიშვნელოვანია ის, რომ მთავარი რამ, ან გარდა იმისა, რომ ეს დოკუმენტი გამოკვეთავს პრიორიტეტებს, ან უახლოესი 7 წლის განმავლობაში მთავრობამ რაზე უნდა გააკეთოს აქცენტი, ანუ რა მიაჩნია პრობლემად და რას გააკეთებს ამ დროის განმავლობაში. გარდა ამისა არის ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპული მიდგომა, რაც და მთავარი ხაზი, ასე ვთქვათ, სტრატეგიის არის დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება. ჩვენ ვამბობთ იმას, რომ საქართველო მიაღწია იმას, როდესაც მაგალითად დემოკრატია გვაქვს იმ დონეზე, რომ არჩევნებით იცვლება ხელისუფლება, მაგრამ დემოკრატიის უფრო მაღალი ხარისხი გულისხმობს მყარ ინსტიტუტებს, გულისხმობს იმას, რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში გარანტირებული არის ადამიანის უფლებების დაცვა და სხვადასხვა ინსტიტუტები, იქნება ეს სასამართლო, იქნება ეს გამოძიების ორგანოები თუ ასე შემდეგ, ფუნქციონირებენ ისე, რომ არ იწვევენ ადამიანის უფლების დარღვევას, ან თუ რაღაც მოხდა და ყველა ქვეყანაში ხდება ასეთი რამ, რეაგირება არის ადეკვატური. როგორც იცით, ადამიანის უფლებები ძალიან ფართო სპექტრს მოიცავს და დაწყებული მართლმსაჯულების თემატიკიდან და პირადი თავისუფლებიდან და გაგრძელებული პოლიტიკური უფლებებით, როგორიც არის არჩევნებში მონაწილეობის უფლება, შეკრება და მანიფესტაცია, გამოხატვის თავისუფლება და დასრულებული სოციალური უფლებებით, როგორიც არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები, ბავშვთა უფლებები, შრომის უფლება, საკუთრების უფლება. ანუ ფაქტობრივად ყველაფერს ფარავს ეს სტრატეგია, ამიტომ ძალიან ასე ვთქვათ, ძალიან ფართო სპექტრს, მთლიანად სახელმწიფო სტრუქტურების საქმიანობების მოიცავს ეს სტრატეგია და სამოქმედო გეგმა. გასაგებია, გეგმა არის გაწერილი 7 წელზე და ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის დემოკრატიული ინსტიტუტების წინ წამოწევა, თუმცა კიდევ სხვა რა პრიორიტეტებია განსაზღვრული დოკუმენტში? ანუ ჩვენ ლაპარაკობთ ორ სხვადასხვა დოკუმენტზე. ერთი არის რისი დაამტკიცებაც მოხდა საქართველოს პარლამენტის მიერ, ეს არის ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნული სტრატეგია 7-წლიანი, მაგრამ ჩვენ ასევე სტრატეგიასთან ერთად შევიმუშავეთ 2-წლიანი დოკუმენტი, რომელიც არის სამოქმედო გეგმა. სტრატეგია უფრო შედარებით უფრო ზოგად და პოლიტიკური ხასიათის დოკუმენტია, გეგმა არის ძალიან დეტალური, სადაც ასე ვთქვათ, ძალიან დაწვრილებით არის გაწერილი თუ ახლოს 2 წლის განმავლობაში რა მოხდება. რაც შეეხება პრიორიტეტებს, მე როგორც ვთქვი, ანუ ძალიან ბევრ სფეროს შეეხება, იწყება სტრატეგია, მიყვება სხვათაშორის, ანუ ჩვენ როდესაც ვფიქრობდით როგორ რა პრიორიტეტები როგორ გამოგვეკვეთა, ჩვენ საყდენ დოკუმენტად ავირჩიეთ ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენლის თომას ჰამერბერგის ანგარიში. თქვენ შესაძლოა გახსოვდეთ, სექტემბერში, გასული წლის სექტემბერში მან გამოსცა ძალიან კომპლექსური შეფასება საქართველოში ადამიანის უფლებების მდგომარეობის, როგორც საპარლამენტო არჩევნებამდე, ასევე არჩევნების შემდგომ პერიოდში, და ამ დოკუმენტში ძალიან კარგად არის გამოკვეთილი, რა მთავარი პრობლემები დგას საქართველოს წინაშე ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით. და ჩვენ როდესაც მუშაობდით, გულისხმობ, უწყებათა შორის ჯგუფი მუშაობდა ამაზე, სადაც ჩართული იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციების ახალხო დამცველი სახელმწიფო სტრუქტურები, და გავყევით სწორედ იმ სფეროებს და იმ პრიორიტეტულ მიმართულებებს, რაც იყო ჰამერბერგის ანგარიში გამოკვეთილი. იწყება სისხლის მართვაჯულებიდან, ანუ მთავარი აქცენტი არის გაკეთებული, თუმცა ეს ასე ვთქვათ, რა არის პირველი და რა მეორე, ეს არ ნიშნავს, რომ მაგალითად
ის საკითხები, რაც ბოლოში წერია, ნაკლებად მნიშვნელოვანი არანაირად ასე არ უნდა იყოს გაგებული, მაგრამ დასაწყისი არის და მთავარი აქცენტი არის გაკეთებული მარცვაჯულების თემებზე, სისხლის სამართლის მარცვაჯულების დახვეწაზე, შეჯიბრებითობის პრინციპის გამტკიცებაზე, სასამართლოს დამოუკიდებლობაზე, ძალოვანი სტრუქტურების საქმიანობის რეფორმაზე და იმგვარად ასე ვთქვათ, აწყობაზე, რომ არ იწოვდეს ეს მათი საქმიანობა ნაკლებად იწოვდეს ან არ იწოვდეს საერთოდ ადამიანის უფლებების დარღვევას, პროკურატურა და სასჯელახსრულების სისტემა წამებასთან და არაადამიანურ მოპყრობასთან ბრძოლა. რა თქმა უნდა, არის შესაბამისი ყურადღება დათმობილი თანასწორობის საკითხებზე და უმცირესობათა უფლებებზე, არის გამოხატვის თავისუფლების შეკრების და მანიფესტაციის უფლებაზე და ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა სოციალურ უფლებებს. ეს არის ბავშვთა უფლებები, გენდერული თანასწორობა, შრომა, შრომის უფლება, საკუთრების უფლება, იძულებით გადაადგილებული პირები. ძალიან საინტერესო არის, რაც აქამდე არასდროს ასე ვთქვათ, არც სტრატეგიაში ესე არ ყოფილა კარგად ასახული, არის საუბარი ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ოკუპაციის ხაზთან მცხოვრებ მოსახლეობის ინტერესებზე და უფლებებზე საუბარი და თვითონ ოკუპირებულ ტერიტორიებზე. Ну, რა თქმა უნდა, შეუძლებელი არის საქართველოსთვის, რომ იმ ტერიტორიებზე, სადაც კონტროლი არ აქვს, ასე ვთქვათ, პირდაპირი ჩარევა გააკეთოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ, რომ საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე ისეთი გარემო იყოს შექმნილი, რომ მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე მოსახლეობისთვისაც, ასე ვთქვათ, თუ კი მათი სურვილი იქნება რაღაცა გარკვეული ასე ვთქვათ, უფლების დაცვის შესაძლებლობები მათთვისაც შევქმნათ. ამიტომ ძალიან კომპლექსური დოკუმენტია, ფარავს ძალიან ბევრ მიმართულებას. გასაგებია, ვინ იღებდა მონაწილეობას დოკუმენტის შემუშავებაში, ვინ იყვნენ ეს ადამიანები, ვინც დოკუმენტზე მუშაობდნენ? ეს ძალიან გამჭვირვალე პროცესი იყო და ძალიან რამდენიმე თვის განმავლობაში ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობდა მუშაობა. შექმნილი იყო ჯერ კიდევ წინა პრემიერის გადაწყვეტილებით შექმნილი იყო სამუშაო ჯგუფი, რომელშიც შედიოდნენ მთავრობის წარმომადგენლები, საქართველოს პარლამენტის წარმომადგენლები დეპუტატების სახით, სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები, როგორც საერთო ასევე საკონსტიტუციო სასამართლოს წარმომადგენლები და იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციები, რა თქმა უნდა, სახალხო დამცველი, ადვოკატთა ასოციაცია და მოწვეული იყვნენ ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ჩვენ ამ პროცესში კონსულტაციებს გვიწევდა თომას ამერბერგი და კიდევ რამდენიმე უცხოელი ექსპერტი, რომელიც სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების ძირითადად გაეროს განვითარების პროგრამის მიერ იყვნენ დაქირავებული. როგორ შეფასდება სტრატეგიის განვითარება, შესრულება, მაგალითად წარმოადგენს თუ არა თითოეული სამინისტრო წლიურ ანგარიშს, თუ არსებობს კიდევ უფრო ეფექტური გზა იმისთვის, რომ დააკვირდეს? ანუ ჩვენ როდესაც წერდით ამ ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნულ სტრატეგიას, ანუ სტრატეგია არის ის, რაც პარლამენტმა პოლიტიკურად დაუდგინა ხელისუფლებას, ასე ვთქვათ, მათ შორის აღმასრულებელ ხელისუფლებას და დაადგინა, რომ აი ეს არის ძირითადი მიმართულებები. სამოქმედო გეგმა გაიწერა იმიტომ, რომ მთავრობამ თქვა, როგორ აპირებს იმ სტრატეგიული მიზნებს შესრულებას, რაც პარლამენტმა თავისი გადაწყვეტილებით დაამტკიცა ცოტა ხნის წინ. პარლამენტმა ასევე დაადგინა ანგარიშგების ვალდებულებაც და ყოველწლიურად საქართველოს მთავრობამ უნდა წარუდგინოს ანგარიში საქართველოს პარლამენტს ყოველი წლის მარტში, მაშინ როდესაც სახალხო დამცველი აგზავნის თავის ანგარიშს პარლამენტში. მთავრობასაც აქვს უკვე ვალდებულება, რომ იგივე პერიოდში მარტისთვის ბოლომდე წარადგინოს ანგარიში საზოგადოების წინაშე და პარლამენტის წინაშე, სადაც დეტალურად იქნება ასე ვთქვათ, ახსნილი თუ რა გაკეთდა ერთი წლის განმავლობაში, რა ნაბიჯები გადაიდგა და რამდენად დაუახლოვდით იმ მიზნის შესრულებას, იმ ამბიციური მიზნების შესრულებას, რაც სტრატეგიაში არის გამოკვეთილი. გასაგებია, ადამიანის უფლებები ძალიან დიდ წილადაა დამოკიდებული მათ ეკონომიკურ შესაძლებლობებზე. ამ ყველაფერს მოყვება შემდეგ უკვე ის, რასაც ქვია, თქვათ, განათლების, გადაადგილების, ჯანმრთელობის და სხვა უფლებები, რაც ადამიანს დაბადებიდანვე აქვს. აისახება თუ არა ამ პროგრამით გათვალისწინებული პრიორიტეტების ზუსტად შესრულება საქართველოს მოქალაქეებზე ეკონომიკური თვალსაზრისით? იცით რა არის, იმ ზოგადად უფლებების დაცვა, თუ კი ამას ეფექტურად ახორცელებს სახელმწიფო, ავტომატურად ნიშნავს კეთილდღეობას და ავტომატურად ნიშნავს გაუმჯობესებულ სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობას. როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჯანდაცვის უფლება, საკუთრების უფლება, ეს ყველაფერი უნდა იყოს შრომის უფლება, ეს ყველაფერი უნდა იყოს მაღალი ხარისხით დაცული, რა თქმა უნდა ეს ნიშნავს იმას, რომ ასე ვთქვათ, სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა ადამიანს უნდა კონდეს უკეთესი და უფრო
მეტი უნდა იყოს კეთილდღეობა და უფრო ღირსეულ სოციალურ პირობებში, ეკონომიკურ პირობებში უნდა იცხოვროს. თუმცა ამას ჩვენ ვერ გავყოფთ ზოგადი ეკონომიკური პოლიტიკისგან, ხო? ანუ ძალიან რთულია, ეს ყველაფერი ერთმანეთზე არის გადაჯაჭვული. თუმცა უფლებების დაცვა, განსაკუთრებით სოციალური უფლებების დაცვა, თვალსახად გულისხმობს ღირსეული ცხოვრების უზრუნველყოფას მოქალაქეებისთვის. ეს არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ეს გულისხმობს რეფორმებს, ეს გულისხმობს ასე ვთქვათ პრობლემების მოგვარებას. ფაქტურად ყველა სფეროში განსაკუთრებით დასაქმება ვიცით რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის დღეს საქართველოში, მაგრამ ადამიანის უფლება არის რომ ჰქონდეთ ღირსეული ცხოვრების შესაძლებლობა, ჰქონდეთ ღირსეული სამუშაო, ჰქონდეთ ღირსეული ჯანდაცვა, განათლება და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ყველაფერი სახელმწიფოს ვალდებულებაა და სწორედაც ამ ვალდებულების შესრულებაზე ზრუნავს და უნდა იზრუნოს კიდევაც. და საუბრის ბოლოს აუცილებლად უნდა ვკითხოთ, როგორ აფასებს ამ პროცესს ევროკავშირი და იქნება თუ არა მათი მხრიდან ფინანსური ან სხვა რაიმე სახის დახმარება? ევროკავშირი ჯერ ოფიციალური ასე ვთქვათ შეფასება ჩვენ არ მოგვისმენია, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ გვქონდა შეფასებელ მისიასთან შეხვედრები და მე რამდენადაც ინფორმაცია მაქვს, ძალიან პოზიტიურად ფასდება არა მხოლოდ ევრო, ანუ უფრო მნიშვნელოვანი არის თვითონ საქართველოს მოსახლეობის ის ნაწილი, ვინც აქტიურად არის, ან მოკლედ სამოქალაქო საზოგადოება, სახალხო დამცველი და ასე შემდეგ, ისინი როგორ აფასებენ?